ნადირობის მოყვარულები ახალი სეზონისთვის ემზადებიან გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა საქართველოში 4 დღეში იწყება. Რას შეცვლის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივა, რომელიც თავისუფალი გაკვეთილის ჩატარების პრინციპებს ეყრდნობა, ახალი პროექტის სკოლებში რეალიზებული ახალი სასწავლო წლიდან უნდა იყოს. Ზესტაფონის უმაღლეს საფეხბურთო ოჯახში დაბრუნების საკითხი ჯერ კიდევ განიხილება. Საბოლოო გადაწყვეტილებას ადგილზე გარდამავალი ეტაპის დასრულების შემდეგ ელიან. Მანამდე კი ზესტაფონის სტადიონი ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ციკლის მატჩით დაიბირთება. Ოთხ დღეში ნადირობის მოყვარულთათვის ახალი სეზონი იწყება. Გადამფრენ ფრინველებზე მონადირეებს გარკვეული წესების დაცვა მოუწევთ. Მათ უპირველეს ყოვლისა დაწესებული მოსაკრების გადახდის დამადასტურებელ ქვითართან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი ორგანოს მიერ გაცემული სათანადო თოფის შენახვისა და ტარების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტაციის მოწესრიგების ვალდებულება აქვთ. Წლევანდელი სეზონი 1 მარტამდე გაგრძელდება. ყველა მონადირეს ულოცავ გახსნის სეზონის გახსნას. Teli teli, didi mondomebit, didi siqvarulit, didi siqharulit elodebian, qvelas usurem shvidobian, rats tavariam shvidobian. Nadirobas sakartveloshi zestaponshi gansakutrebit zalyan bevri monadireebi qvas chven, zalyan didi mzadeba aris, saqoveltro mzadeba aris. Itsqeba 20 avgustos da rogorts mogesenebat martis pirul ritsqvebambe ikneba. Etapobrivat mtsqerze ikneba nadiroba, khatamze ipse da ase shemdeg, ase shemdeg. Გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო ნადირობისას აუცილებელ წესებსაც აქვეყნებს. მისი მიხედვით ნადირობა იკრძალება სახელმწიფო ნაკრძალებში და ეროვნულ პარკებში და მათ გარშემო 500 მეტრიან ზონაში, ასევე საქართველოს ქალაქების ადმინისტრაციულ საზღვრებში. გია ენოქიძის თქმით, მონადირებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ მოსახლეობის აზრიც. ძალიან უკვე ბევრი აუღებელი ფართობებია, სადაც მოსახლეობას დათესილი აქვს სიმინდი და სხვადასხვა კულტურები. Და ჩანაგდება, ამაზე ძალიან ბევრი საკუთურია შემოსული და ძალიან თქო ყველა მონადირეს, რომ ყველა წესის დაცვის პირველ რიგში, აი რაც მთავარია, უსაფრთხოება რაც მთავარია, მოუწოდებ განსაკუთრებით ახალგაზრდა ახალბედა მონადირეებს მოუწოდებ, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული. რაც შეეხება მონადირეთა ტრადიციულ ღონისძიებას სასტენდოს როლაში, გიენუქიძის თქმით, მისი მთავარი დანიშნულება სეზონამდე მონადირეთა გენერალური რეპეტიციაა, თუმცა წელსაც ისევე როგორც ჩარშან, მისი ჩატარება შემოდგომისთვის იგეგმება, როცა ზესტაფონში სახალხო სადღესასწაულო ღონისძიებები უნდა გაიმართოს. განათლების სამინისტროს შემოდგომიდან ახალი პროექტის განხორციელებას გეგმავს სკოლებისათვის თავისუფალი გაკვეთილების ჩასატარებლად მცირე გრანტების გაცემა იგეგმება. პროექტის დაწყებისთანავე პედაგოგებს მიეცემათ შესაძლებლობა ამა თუ იმ საგანში თავისუფალი გაკვეთილების ჩატარების შესახებ სამინისტროში შეიტანონ საგრანტო განაცხადი და მიიღონ დაფინანსება, რომელიც მინისტრის თქმით 3000 ლარით იქნება განსაზღვრული. კონკურსში გამარჯვების შემთხვევაში 3000 ლარიდან 1000 ლარს სკოლის ადმინისტრაცია მიიღებს, 1000 ლარს პედაგოგი, ხოლო 1000 ლარი პროექტისთვის საჭირო ხარჯებს დაფარავს. სამინისტროს ახალ ინიციატივასა და თავისუფალი გაკვეთილების ჩატარების პრინციპზე ზესტაფონის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსმა გააკეთა განმარტება. ბატონმა ალექსანდრე ჯეჯელავმა გააცელა ასეთი ინფორმაცია, რომ იგეგმება ეგრეთ წოდებული მცირე გრანტების პროექტის დანერგვა საჯარო სკოლებში, რომელიც მასწავლებლებს მიცემს სტიმულს ჩაატარონ ეგრეთ წოდებული თავისუფალი ღია გაკვეთილები. ღია გაკვეთილების ჩატარების პრაქტიკა ეხლაც არსებობს და პროექტების სწავლების მხრივ ის ძალიან კარგია. ზდის მოსწავლეებისა და მასწავლებლების მოტივაციას, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს გრანტი 3000 ლარით განისაზღვრა. ამ 3000 ლარიდან 1000 ლარი დარჩება სკოლის ადმინისტრაციას, 1000 ლარი პედაგოგს, ხოლო 1000 ლარი დაფარავს იმ ხარჯებს, რაც ღია გაკვეთილის ჩატარებას დაჭირდება. რას ნიშნავს თანამედროვე
ეგრეთ წოდებული თავისუფალ გაკვეთილის ჩატარება, ეგრეთ წოდებული ღია გაკვეთილი. ამ შემთხვევაში მასწავლებელი არის შეუზღუდავია იმე ფორმატით, მას შეუძლია გამოიყენოს და შეუძლია არამედ ევალდებულება კიდევაც და პრიორიტეტი ახეთ არის დასახული, რომ გამოიყენოს თანამედროვე ტექნოლოგიები გაკვეთილის ჩატარების დროს, გამოიყენოს უხვად რესურსები, როგორც თავის მიერ შექმნილი, მოსწავლეების მიერ შექმნილი და ასევე მზა რესურსები და პლუს გამოიყენოს ეგრეთ წოდებული სასწავლო თამაშები, რომ სასწავლო პროცესი უფრო მიმზიდველი, საინტერესო და მოტივირებული გახდეს ბავშვებისათვის. მე მჯერა, რომ ეს პროექტი ნამდვილად ხელშეუწყოს მოსწავლეებს და მასწავლებლებს სტიმულირებას და წარადგენს განათლების სისტემას. როგორ მოხდება თავისუფალ გაკვეთილებზე საკონკურსო განაცხადების შეტანა და რა პროცედურები უნდა გაიაროს პედაგოგმა, რომ მცირე გრანტი მიიღოს? ალექსანდრე ჯეჯელავას ინტერვიუს ქვემოთ მოყვანილი მონაკვეთიდან შეიტყობთ. მასწავლებელი ამა თუ იმ საგანში თავისუფალი გაკვეთილის ჩასატარებლად შემოიტანს საგრანტო განაცხადს, გაწერს აქტიობებს და მოითხოვს დაფინანსებას. შეიქმნება კომისია, რომელიც იქნება გამჭვირვალე და მხოლოდ სამინისტროს თანამშრომლებით არ იქნება დაკომპლექტებული. ეს კომისია გააკეთებს გრანტების ადმინისტრირებას. ის კონკრეტულ მასწავლებელს აძლევს 3000 ლარს და მასწავლებელი 3 თვის განმავლობაში კვირაში 2ჯერ ჩაატარებს თავისუფალ გაკვეთილს. 3-თვიანი გრანტის დასასრულს პედაგოგი დაწერს შემაჯამებელ ანგარიშს. რა გააკეთა, თუ საქმე შედეგიანად წარიმართა, გაუგრძელებენ და მეორე 3-თვიან პორციას მისცემენ. თუ საქმე 3ჯერ წარმატებით ჩაიარა, გაიცემა 1-წლიანი გრანტი, ამბობს ჯეჯელავა. პროექტის მიზანია ბავშვებმა სკოლა უფრო მეტად შეიყვარონ, მასწავლებლებმა კი თავისუფალ რეჟიმში სწავლება გამოსცადონ. პროგრამის დაფინანსება მინისტრის თქმით დროთა განმავლობაში გაიზრდება, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, რა დაუჯდება ბიუჯეტს მისი განხორციელება. ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ციკლის შეხვედრა ზესტაფონში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე გაიმართება. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებით მიმდინარე წლის 6 სექტემბერს საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები ხორვატიის ანატოლების გუნდს დაუპირისპირდება. როგორც საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პრესსამსახურის უფროსმა განაცხადა, ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელს ზესტაფონელთა ქომაგობის იმედი აქვთ. შეგახსენებთ, რომ გია გეგუჩაძის გუნდმა 28 მარტს დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე უკრაინული გუნდის წინააღმდეგ ჩაატარა ამხანაგური შეხვედრა, რომელიც ფრედ სამიცავზე დაასრულა. ძალიან სასიამოვნო და სასიხარულო გადაწყვეტილება იქნა მიღებული საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობის მიერ ჩვენ კლუბთან შეთანხმებით. გადაწყდა 6 სექტემბერს დავით აბაშიძეზე ოფიციალური მატჩის ჩატარების ამბავი საქართველოს ახალგაზრდული 21-წლიანთან ნაკრები, რომელსაც გია გეგუჩაძე ხელმძღვანელობს. 6 სექტემბერს სწორედ ზესტაფონში ხორვატ თანატოლებს დაუპირისპირდება. ეს არის UEFA-ს ახალგაზრდული ჩემპიონატის 21-წლიანთა ჩემპიონატის შესარჩევი ციკლის ჯგუფური ეტაპის მატჩი და მოკლედ ნაკრების საწვრთნელო შტაბს, ბატონ გიას, მის ასისტენტებს ძალიან ეიმედებათ, რომ ზესტაფონელები ჩვეულად, ისე როგორც ჩვევია, გვერდში დაუდგებით გუნდს და უკომაგებთ სანანადო. ჩვენთან საუბრისას საფეხბურთო კლუბის პრესსამსახურის უფროსი ეროვნულ ჩემპიონატში ზესტაფონის დაბრუნების საკითხსაც შეეხო. მისი განმარტებით ფეხბურთის ფედერაციასთან მოლაპარაკებები ინტენსიურად მიმდინარეობს. ხელშესახები გადაწყვეტილებები კი გარდამავალი ჩემპიონატის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის ხელმძღვანელობის კატეგორიული მოთხოვნის საფუძველზე სერგო პუტკარაძის განმარტებით მიმდინარე ეროვნულ ჩემპიონატში ზესტაფონის ახალგაზრდული ნაკრები ჩაერთვება. მატჩები კი დავით აბაშიძის სტადიონზე გაიმართება. ჩვენი კლუბის ეროვნულ ჩემპიონატში დაბრუნების თემასთან დაკავშირებით დღესაც მიმდინარეობს საკმაოდ ინტენსიური მოლაპარაკებები ფედერაციასა და ჩვენი კლუბის ხელმძღვანელობას შორის. ვინაკითხავთ, რომ ალბათ ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები, ხელშესაღები გადაწყვეტილებები ოდნავ მოგვიანებით და უფრო გარდამავალ ჩემპიონატის დასრულების შემდეგ არის მოსალოდნელი, თუმცა ჩვენი ძალიან ესეთი კატეგორიული თხოვნა იყო, რომ რაღაც ფორმით ეროვნულ ჩემპიონატში ჩართულიყავით და მინდა შემიძლია უკვე გითხრათ ის, რომ საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი ნამდვილად იქნება წარმოდგენილი ჩემპიონატში, რომელმაც აგერ სტარტი აიღო რამოდენიმე ხნის წინ, თუმცა დეტალებზე ალბათ ახალგაზრდული გუნდით იქნება წარმოდგენილი, თუმცა დეტალებზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. მინდა შემიძლია გითხრათ დღეს ის, რომ
ეროვნული ჩემპიონატის მატჩები, რომელიც როგორცაც ჩვენი ქალაქის გუნდი მიიღებს მონაწილეობას, ჩვენი კლუბის წარმომადგენელი გუნდი დავით აბაშიძეზე გამართება და ჩვენ ახალგაზრდა ზესტაფონელები წარდგებით ამ ტურნირში.